როდესაც ისეთი ურთულესი სტრუქტურა, როგორიც ჩვენი ცხოვრება რღვევას იწყებს, ამას ჩვენ საბოლოო კოლაფსად აღვიქვავთ. უყურებთ ჩვენი რუტინისა და სტაბილურობის მსხრევას და მივიჩნევთ, რომ ეს ჩვენი ისტორიის დასასრულია. მაგრამ ქაოსის ეს პერიოდები ხშირად აუცილებელ სხურბლად გვევლინება. იმ მომენტად, როდესაც ჩვენი ძველი მე ადგილს უთმობს ევოლუციურ გარდასახვას. ეს პროცესი ხშირად ჩვენში კონკრეტული მძიმე სიმპტომებით ვლინდება. ის გავს ღრმა დეპრესიას, რომელიც არ ქრება. ის ასევე გამოიხატება ხანგრძლივი ურთიერთობების უეცარი რღვევით, ან სრული დაბნეულობით იმის თაობაზე, თუ ვინ ვართ მას შემდეგ, რაც ჩვენი სოციალური როლები და სტატუსი ქრება. ამ ვაკუუმში ჩვენი გონება მიდრეკილია ჩაიციკლოს კითხვაზე. თუ რატომ ხდება ის, რაც ხდება? ის ტკივილს აღიქვავს როგორც შემთხვევით შეცდომას ან ჩვენ პირად მარცხს. ქაოსში ნავიგაცია ჩვენგან განსხვავებულ ხედვას მოითხოვს. ისეც, რომელიც მომენტალური დისკომფორტის მიღმაა, რათა დავინახოთ, რის გამოვლენას ცდილობს ეს გამოცდილება. კრიზისი ჩვენს ცხოვრებაზე არქეტიპულ ზეწოლას ახდენს. მისი მიზანია გამოაშკარავოს ჩვენი იდენტობის ის ნაწილები და გვაიძულოს ვაღიაროთ საკუთარი თავისის ვერსიები, რომლებსაც უკვე ვეღარ ვერგებით. კლასიკური ფსიქოლოგია და ტრადიციული ასტროლოგია, როგორც წესი, ფოკუსირდება ჩვენი პიროვნების ინვენტარიზაციაზე. ისინი ახარისხებენ ჩვენს ჩვევებს და ანიჭებენ მახასიათებლებს ჩვენს ზოდიაქოს ნიშნებს. პრიორიტეტს ანიჭებენ ჩვენს ამჟამინდელ პიროვნების აღწერას. ევოლუციური ასტროლოგია კი იგივე რუკას იყენებს როგორც უფრო ღრმა, სადიაგნოსტიკო ინსტრუმენტს. ის ცვლის პერსპექტივას, რათა შეისწავლოს ჩვენი ფსიქიკის მიწისქვეშა ფენები. იკვლევს კონკრეტულ წარსულ გამოცდილებებსა და მოუშუშებელ ტკივილებს, რომლებმაც თავდაპირველად განაპირობეს ჩვენი ამჟამინდელი თვისებების ჩამოყალიბება. ჩვენი ფსიქიკა ფუნქციონირებს როგორც ცოცხალი, ცვალებადი პროცესი. ის ცდება მზის ნიშნის სტატიკურ მახასიათებლებს და მუდმივად იცვლება. ჩვენს მიერ მიღებული ყოველი გადაწყვეტილებითა და ყოველი ტრაუმული კვალით. ამ პრიზმაში ნატალური რუკა ხდება ჩვენი ქვეცნობიერი სტრუქტურული რუკა. ის აკვირდება თუ სად იყო ჩვენი გონება და გამოკვეთს კონკრეტულ ტრაექტორიას, რომელიც აუცილებელია ჩვენი სულის შემდგომი განვითარებისთვის. ამ შინაგანი კონფიგურაციების გასაგებად ჩვენ პლუტონს მივმართავთ. ამ სისტემაში პლუტონი წარმოადგენს ჩვენი შორეული წარსულის საცავს, ჩვენი კარმული ისტორიის და ემოციური მოგონებების კონტეინერს. ეს საცავი ინახავს ჩვენს გადარჩენის პირველად შიშებს. ზოგჯერ ეს არის მიტოვების ან მარტო დარჩენის ტერორი. ან კონტროლის დაკარგვის შიში. თითქოს დანახვა და მოწყობილობა ადამიანს უკიდურეს საფრთხის წინაშე აყენებდეს. ეს შიშები იწვევს ხისტ, შინაგან თავდაცვით მექანიზმებს. ჩვენ ვაშენებთ კედლებს ზიანის ასარიდებლად და შეცდომით ამ ჯავშანს ჩვენს რეალურ პიროვნებად მივიჩნევთ. მაგრამ ამ მექანიზმებს ვადაგასდით. თავდაცვა, რომელმაც გადარჩენის საშუალება მოგვცა, ხდება ბარიერი, რომელიც ბლოკავს ჩვენს ამჟამინდელ ზრდას. როდესაც ის იმსხვრევა, გვიჩნდება განცდა, რომ ჩვენი ცხოვრება ინგრევა. ჩვენი ყველაზე ღრმა ჭრილობები და განმეორებადი ტკივილები ხშირად იმ ადგილს გვიჩვენებს, სადაც ჩვენი უმაღლესი პოტენციალი იმალება და სადაც საკუთარი ტრანსფორმაციით განთავისუფლება გველის. ეს ტრანსფორმაციის გზა მთვარის კვანძების საშუალებით ხდება. ეს წერტილები მოქმედებს როგორც ჩვენი ფსიქიკის სანავიგაციო ღერძი, რომელიც აკავშირებს იმას, სად ვიყავით, იმასთან, ვინც ხვდებით. სამხრეთ კვანძი მოქმედებს როგორც ჩვენი ფსიქოლოგიური ავტოპილოტი. ეს არის ნაცნობი ქცევები და რეაქციები, სადაც თავს ყველაზე კომპეტენტურად ვგრძნობთ. მიუხედავად იმისა, რომ ეს სივრცე უსაფრთხოებას გვთავაზობს, ის საბოლოო სტაგნაციამდე მიდის, რადგან სულმა ამ პატერნიდან უკვე მიიღო ყველაფერი, რისი მიღებაც შეეძლო. ჩრდილოეთ კვანძისკენ მოძრაობა კი ჩვენს ევოლუციას მოითხოვს. ის წარმოადგენს ახალ და ხშირად დისკომფორტულ მიმართულებას, რომელიც მოითხოვს ისეთ თვისებებს, რომლებიც ჯერ კიდევ არ აგვითვისებია. ეს არის გზა, რომელიც გვაიძულებს აქტიურ ზრდას ჩვენს ჩვეულ ციკლებთან განსხვავებით. ჩვენი კრიზისი რეალურად არის გაზომვადი ხახუნი ამ ორ წერტილს შორის. ის წარმოიქმნება მაშინ, როდესაც ჩვენ ვეჭიდებით სამხრეთ კვანძის ნაცნობ კომფორტის ზონას. მაშინ, როცა ჩვენი ცხოვრებისეული გარემოებები გვექაჩება ჩრდილოეთ კვანძისკენ. ემოციური ტკივილით შეგვიძლია გავზომოთ გარდამავალი პროცესის წინააღმდეგობა. ეს არის დაძაბულობა, რომელიც წარმოიქმნება მაშინ, როდესაც ჩვენ ვებღაუჭებით ძველ იდენტობას, როდესაც ჩვენი ახალი ვერსია ცდილობს დაბადებას. ამ გარდამავალ ეტაპზე ნავიგაცია მოითხოვს ჩვენი ფოკუსის გადატანას კონკრეტულ გაცნობიერებაზე.
ჩვენი რომელი ნაწილი კვდება ამჟამად და რომელი ნაწილი ცდილობს დაბადებას. ამ პატერნის დასახელება არ შლის ტრავმას ან არ ამცირებს ჩვენს მიერ განცდილ ტკივილს. სამაგიეროდ ის საშუალებას გვაძლევს მივიღოთ სიბრძნე ამ გამოცდილებიდან და გადავაქციოთ წარსული ჭრილობები ცნობიერ აღქმის წყაროდ. როდესაც ვაცნობიერებთ ჩვენს არაცნობიერ პატერნებს, ჩვენ ვიძენთ მათი შეჩერების უნარს. ჩვენ უკვე გვეძლევა უნარი დავაფიქსიროთ გადარჩენის ინსტინქტი და შიშებზე დაფუძნებული ქცევები და ავირჩიოთ პაუზა. იმის ნაცვლად, რომ მივიღოთ ცხოვრებისეული გადაწყვეტილებები თავდაცვის ისტერიული მოთხოვნილების საფუძველზე. ნაცვლად იმისა, რომ ნატალ რუკას მოვეპყროთ როგორც ფიქსირებულ მაჩვენებლებს, ჩვენ მას ვიყენებთ როგორც სადიაგნოსტიკო ლინზას. ის ავლენს ჩვენი ქცევის ფარულ მექანიზმებს, რათა შევძლოთ დავიბრუნოთ არჩევანის თავისუფლება აწმყოში. ამ ტრანსფორმაციით ჩვენ არ ხვდებით უნაკლო ადამიანი, რომელიც აღარ გრძნობს შიშს ან დაბნეულობას. ჩვენი ევოლუციური მდგომარეობა უბრალოდ ხდება ცნობიერების მდგომარეობა, როდესაც შეგიძლია დაინახო საკუთარი თავდაცვითი ჯავშანი რეალურ დროში და აირჩიო იმოქმედო სულიდან და არა შეშინებული ავტომატიზმით. ევოლუციური ასტროლოგია ამ შინაგანი სამუშაოსთვის სიმბოლურ ენას გვთავაზობს. ენას, რომლითაც ტკივილ სახელს ვარქმევთ. რუკას, რომელშიც ჩვენს გზაზე არსებულ ბლოკებს პოულობთ და სარკეს, რომელშიც საკუთარი გარდაქმნის პოტენციალს ვხედავთ. ჩვენ ვართ ცნობიერება, რომელიც ვითარდება ამ გამოცდილებების მეშვეობით და ბევრად მეტი ვართ, ვიდრე ის ტრავმა ან გადარჩენის მექანიზმები, რომლებსაც ტკივილთან გასამკლავებლად ვიყენებდით. კრიზისი კი არის მოწოდება, რომ საბოლოოდ მოვიხსნათ ჩვენი ჯავშანი და გამოვიყენოთ რუკა გზის გასაკვლევად. დღეისათვის სულ ეს იყო. მომავალ შეხვედრამდე.